I rock a lawsuit when I'm going to court, a white suit when I'm coming to court. გამარჯობა. გაგვეცანი? ჯესიკა ჩხაპელია, ზუგდიდიდან. როგორი საინტერესო სახელი და გვარი გაქვს. რატო მოხვედი X ფაქტორში? რავი, მეგობრები თვლიან, რომ X ფაქტორი მაქვს. კარგი. გისმენთ. Trying to make a go when we have I say no, no, no Yes, I've been a blah, but when I come back No, no, no I ain't got the times And if my daddy thinks I'm fine They're trying to make a go when we have I won't go იორგი გაბუნიას ვეცეკვები ამთვის პარამბოში ვწამ გაბუნია მაისვიტა იქით გაწავა დიდეს ბაროს კონკურსაც მეცალა. არა, ამ წინ.